Profesorul Deniza Sumbade. Da, ძალიან დიდი სურვილი მაქვს გაგიზიაროთ ჩემი შთაბეჭდილება და განცდა ისეთ მოვლენაზე, რომელიც დღეს მსოფლიო მნიშვნელობის არის და მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. Მხედველობაში მაქვს და გულისხმობ უნგრეთის პრეზიდენტის ვიქტორ ორბანის დაპირისპირებას ევროკავშირთან. Im poziția stan romelit eurocaușerii sunt bune privia, da, ucă Robert Gairpa, Titon Batoni urbanistis, Robert Ungratis, Armomat Genlistis, da, Robert Erterti Didi Mokalakistis, Msoplioși, Miu Rebeli. Მიუღებელია ეს პოზიცია, რომელსაც ატარებს დღეს ევროკავშირი. Აქ არ არის პიროვნული პოზიციები. Აქ არის მსოფლიოსთვის, კაცობრიობის მომავლისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების საკითხი. Როდესაც ევროკავშირი მილიარდებს უგზავნის უკრაინას, რომ მან გააგრძელოს ომი რუსეთთან, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ევროკავშირი მომხრეა თუნდაც ყველაზე უარესი შედეგისა იმ ომის. Იმიტომ რომ არავინ არ იცის, რითი დამთავრდება ეს ომი, თუ არ გავაჩერეთ და თუ მსოფლიო საზოგადოებრიობა არ მოვიდა გონს, რომ ეს არის ამორალური მსოფლიო, რადგანაც როდესაც მე შემიძლია კატეგორიულად განვაცხადო ერთი თეზა, რომელიც მივწერე მე ამერიკის პრეზიდენტს დონალდ ტრამპს. დღეს მსოფლიო პოლიტიკის მართველი ძალა უნდა კრძალავდეს ყოველგვარ დაპირისპირება შეიარაღებულს ნებისმიერ ორ სახელმწიფოს შორის. Რადგანაც დღეს დედამიწაა თვითონ მოსავლელი, და დედამიწის გადარჩენაზე და დედამიწის განკურნებაზე უნდა ზრუნავდეს მთელი კაცობრიობის ცნობიერება. Აი, როდესაც ამას არაკეთებს დღეს მსოფლიო, ეს იმას ნიშნავს, რომ მსოფლიო უპატრონოა. Და ერთ-ერთი მაგალითი ამ უპატრონობისა არის ის ომი, რომელიც წარმოება და განხორციელება შეძლო გარკვეულმა ძალამ, ეგრეთ წოდებული მსოფლიოს ახალი წესრიგის წარმომადგენლობის. Რუსეთ-უკრაინის ომი არის მსოფლიო ომი, რადგანაც უკრაინის უკან დგას მთელი მსოფლიო. Მსოფლიოს დაპირისპირება რუსეთთან და ის მეთოდი, ის თეორია, ის პოლიტიკური მოდელი, რომლითაც მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინის ომი, აღიარებულია, რომ ეს არის ბზეჟინსკის დიდი საჭადრაკო დაფა. ბზეჟინსკი არის აღიარებული მიმდევარი ტროცკისტეს. აღიარებული, ასე ვთქვათ, ლეიბა ტროცკის აზროვნება, მისი გაბედულება, როგორ გითხრათ, აი კაც მოძულეობაში გულისშემძრელია. Არა ადამიანურია. Და მე პირადად ვერ მივემხრობი იმას, რომ რუსეთმა მოიშორა ერთი ფაშისტური თავდასხმა და გინდა თუ არა ახლა მივემხროთ ჩვენ ბზეჟინსკის და ტროცკის თავდასხმას რუსეთზე. Ჯერ ერთი მსოფლიოს პოლიტიკა გაუანალიზებელია. Da, აუცილებელია, რომ მსოფლიოს ინტელექტუალური ძალების ინტეგრაცია მოხდეს და მოხდეს მისი გაანალიზება
umagles doneze, quella shesadlebel umagles doneze. Da mitumetes rom arsebobs iseti moazrovne, rogorits ari Karl Jaspersi, romelmats dado filosofiuri anderzi, rogorits ikneba Biblis shepaseba, iseti ikneba katsobriobis momavali. Biblia aris დღევანდელი მსოფლიოს ახალი წესრიგის მანდატი, ამიტომ ამ მანდატის შესწავლის გარეშე შეუძლებელია, რომ ჩვენ რაიმე გადაწყვეტილებები მივიღოთ ინტელექტუალურად და გონივრულად. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ეპიზოდი, რომელიც ჩვენ თვალწინ განხორციელდა, დაპირისპირება უნგრეთის პრეზიდენტისა Eurocavșiris mier gadațpătil honiste bazerom Muamaragos ise Ucraina da esegi gagrdel deses omi tavistavat aris sakitxi ra gvinda chven katsobriobas omi gvinda isev tu gvinda mshidoba da tu gvinda chven mshidoba amitom khari unda dauchirot urbans da tu ar gvinda mshidoba mashin unda dauchirot khari სოფლიოს იმ გაერთიანებას, ახალ გაერთიანებას, რომელსაც გონია რომ შეცვალა საბჭოთა კავშირი. Და საერთოდ საეჭო გაერთიანებას, რომელიც ერებსაც უარყოფს და ძალიან შორს არის იმ იდეალებისაგან, რომლისკენაც კაცობრიობა მიემართებოდა. ჩემი განსაზღვრება, ჩემი პოზიცია, რომელიც მე მოგახსენეთ, და ჩემი მადლიერება უნგრეთის პრეზიდენტის გაბედულებისა. Მინდა გაიზიაროს ჩემმა უახლოესმა ადამიანებმა, რომლებთანაც ხშირად მაქვს საუბარი და რომლებთან ერთად ჩვენ მონაწილე ვართ, შეფასება მივცეთ სრულიად ახალ მოვლენას, რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივას და მიმართვას მსოფლიოს ხალხებისადმი და მსოფლიოს სახელმწიფოებისადმი, რომ დავამთავროთ მსოფლიოს ახალი წესრიგი, როგორც მსოფლიოს ნეოკოლონიალური პოლიტიკა. Ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ურბანის პოზიცია შეიძლება ითქვას, რომ პასუხობს აი სწორედ იმ ჰუმანისტურ ახალ იდეას, მოწოდებას მშვიდობისაკენ, ახალი სამართლებრივი წესრიგისაკენ. Ეს პიროვნებები არიან ის ადამიანები, რომლებიც არიან დაინტერესებული მშვიდობის პოლიტიკით, აგრეთვე ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ დავით გურამიშვილის ქვეყანა ვართ და რუსთაველის ქვეყანა ვართ და მხარი გვევალება მორალურად, რომ მხარი დაუჭიროთ მშვიდობას და კაცმოყვარეობას. Მე მინდა ვთხოვო ჩემს უახლოეს მეგობრებს თავისი რეაგირება და თავისი პოზიცია ჩემს მიერ გამოთქმულ პოზიციაზე, სწორედ აი ამ ევროკავშირისა და ურბანის დაპირისპირებასთან დაკავშირებით, და დიდი მადლობელი ვიქნები, თუ ისინი საზოგადოებას გაუზიარებენ თავიანთ თაზრს. ბატონი მორისონი, თუ შეიძლება პირველი წარვადგინო, ბატონი მორისონი გახლავთ შესანიშნავი მოაზროვნე, ფილოსოფოსი და ღრმად ქართული ინტერესების დამცველი, ქართული სახელმწიფოს ინტერესების დამცველი, ეროვნული ღირებულებების დამფასებელი და ასე შემდეგ, და ამავე დროს დღევანდელი აკადემიის კოლხეთის ვიცე-პრეზიდენტი. გთხოვთ ბატონო მორისონ, რა თქვენი აზრი გვითხრათ, გაგვიზიაროთ, რამდენად მისაღებია ეს პოზიცია, რომელიც მე მოგახსენეთ, რამდენად იზიარებთ? ძალიან დიდი მადლობა. Kalbatonu Deniza, tkuentan ertat, ai am gamosulisatvis, tkuentit bevzer gvisaubria, im saqir boroto sakitxebze, romelis kveqanas atsukhebs da ara marto kveqanas. Dges mteli msoplio aris zalyan mzime vitarebashi da metsnierebi sheshpotebuliebi arian imis gamo, rom dges mshvidoba aris deficiti mtel msoplioshi. Da, სწორედ რომ თქვენი ის მოწოდება, რომ მშვიდობისათვის უნდა ვიბრძოდეთ ყველა და
Radkoma unda, ise gamorcheuli pironeba, romelic, aim omisatvis, romelic, mindinareos, agmosavle da dasavle civilizatsieb shoris, rogot tkuen brdzanet adre da es, tsalyan nishnolovani momentia, da gamokhatuli aris Ukraina Rusetis omshi. Ak tkuen aravisi, ese gi sipdili da es ar gvinda, da vin gaimarjves. Amazi ar gvaq saubari, ჩვენ gvaq saubari mshvidobaze da mshvidoba rogor unda damqades tkuen am shemtkhovashi gamoarchiet Orbani Ungretis premier ministri da tkuen mivesalmebit Vinski mshvidobisaken gadadgams nabis da es nabijebi autsileblad unda igos gatvlili dges me rogor istorikosi da filosofosi Dar tu nebuli var, imaci ro. Soplio literatura, ci moro mimici deba. Heli, uamravi, masale bima, kimasan, dacă vrei rebi trom, rachteba, soplio, medicine rebi, șrome și da, raziaris, gamakule buli, curadreba, gulimtska deba, imaci ro. Șuidobis, mecanisme bi, heustaulelia. Da, amaci, me, dar tu nebuli varo, cartfelers. Შეუძლია, რომ თავისი ფარული შესაძლებლობები გამოავლინოს და ამ მშვიდობიან ვითარებას დაუდოს სათავე თავისი გამოკვლევებით და ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია და თქვენი ეს ღრმაზროვანი წერილები, წიგნები, ნაშრომები ყოველთვის იყო ჩვენი მსჯელობის საგანი და გარდა ამისა ჩვენ მივდივართ იქეთკენ რომ ეს პრაქტიკულად როგორ უნდა აისახოს თეორია როგორ უნდა აისახოს პრაქტიკაში არადა მე პირადად როგორც ისტორიკოსი დარწმუნებული ვარ რომ ის ძველი თეორიები რომელსაც ეყრდნობა ლიბერალიზმი კონსერვატიზმი და სოციალ-დემოკრატიული იდეოლოგია უკვე მან თავისი თავი ამოწურა და აქედან გამომდინარე ჩვენ გქონდა საუბარი რომ აი ამ მიმართულებით უნდა წავიყვანოთ მუშაობა და ღმერთს მადლობა რომ ჩვენი აკადემია საქართველოს კოლხეთის ფაზისის საერო საერთაშორისო აკადემია რომლის პრეზიდენტი არის გენიალური ადამიანი ვაჟა ეგრისელი ჩვენ ერთად და თქვენ ამასთან ერთად ჩვენ ურთიერთობა რომ გვაქვს ერთი მიმართულებით მუშაობთ რომ როგორმე შევქნათ ის მოდელი, ის გზა, რომელიც კაცობრიობა უნდა დაიწყოს ახალი მიმართულებით. Და ეს არ არის კაპიტალიზმის და არ სოციალიზმის გზა. Ეს არის ის ღვთიური გზა, რომელსაც ქრისტიანული რელიგია ქადაგებს, კაცთა მოყვარეობა, სიყვარული და მშვიდობა. Აი ეს იყო. სიკეთის კეთება, აი ამისთვის და ვინც არ უნდა იყოს. Siketisagen vins gadadgams nabis chven mivesalmebit. Nitsotskhat. Aseve chvens akademias dagegmili ak da chven amaze musho chven shemushaobuli gva programa ro chven rogorme gavidet sakartvelos sazgres garet da davamqarot metsineruli tanamshromloba sva danarchen soplios sva danarchen metsinereta. Es ikneba Evropis, es ikneba Rusetis, es ikneba Chinetis, Amerikis tu saprangetis da sva chventvis ara ak nishvelnoba chven ertadeti gvainteresebs ro sakartvelo unda igos damoukidebeli tanastor uflebiani am did sivtseshi politikuria es ekonomikuria teknikuria tu socialuri da akedan gamondinare ratkomda chven ertiani azri gvak da khars gichet im iniciativashi ras tken gaazgeret dges televiziis gadatsemashi da baton Zakariastan ertad rom tkuen uamra problemes sheekhet da is tkueni azrovneba me qovertvis ai aghtovanebuli var rom zustad ik iqret problemis qlevas sadats es autsilebelia amitom tkuen chemi tsinadadeba aris et tundats sazogadoebis წინაშე ვთქვათ ეს, გინდა ჩვენ თვითონ მეცნიერ მუშაკებმა დავაზუსტოთ, რომ
ჩვენ უნდა გადავდოთ თავი იმისთვის, რომ ხალხს მივაწოდოთ, რა უნდა ვაკეთოთ. Როგორ უნდა განვითარდეს პოლიტიკა, როგორ უნდა მოხდეს ყველაფერი იმისი შეცვლა, რაც არ მოგწონს და რა დავტოვოთ, რომელიც მოგწონს. Მე როგორც ისტორიკოსი მაგალითად ძალიან მივესალმებოდი და მივესალმები, რომ საქართველოს მეფეები იტოდნენ დასავლეთ ევროპისაკენ. Da, თქვენ მოიყვანეთ მაგალითი ამისი, რომ სულხან საბა ორბელიანი ელჩადრო იყო წასული და უამრავი სხვა შემთხვევები, მაგრამ მაშინ ევროპამ ვერ მოაქცია ყურადღება საქართველოს, ვერ გაუწია მას დახმარება, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ქართველი ერი ხვლითა და შვილდისირით იბრძოდა უამრავი მტრის წინააღმდეგ და მაშინ, როდესაც დასავლეთ ევროპაში ზარბაზნები გუხდა. Da, e zarbaznebi, rom, mat, moecodebinat, an, ragat, mecanisme, hari da e ce rat, cartole bistuis. Albat, soplioși, aseti, situația, tlada, ase, ganci, rulie, agarvik nebodi. Mecodahnicinat, nahe, video gadace mepsi, rom, mecinere bi, șespote bule bi, arian rom, te damica, iupeba. Იღუპება არა მარტო იმისთვის, რომ ისა ნაბოლქვი გამოდის და ან რაღაცა, არა, შიგნით დედამიწის გულიდან მოდის რაღაცა იჭრება და მეორე კოსმოსური კვლევარები ამბობენ, რომ რაღაც მოდის ძალა, რომელსაც უნდა როგორმე მეცნიერები გავერთიანდეთ და დაუპირისპიროთ რაღაცა, ვიმოქმედოთ. Და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკოსები ფულს ხარჯავენ და ფინანსებს, ხალხის ნაშრომ ბიუჯეტს ხარჯავენ ისეთ რაღაცებში, რომელიც არაფერში არ გამოადგება. Იმის მაგივრად, რომ დედამიწაზე იფიქრონ. Აბა, ამაზეა. ერთმანეთის დახოცვაზე ფიქრობენ და აი ეს როგორმე ჩვენ მეცნიერებმა უნდა შევძლოთ აი ამ აზროვნების შებრუნება. Aucilevrat. Rom, მშვიდობა იყო მთავარი პრობლემა და არა ომი. Ომი როგორმე უნდა ავიცილოთ თავიდან და აი ამაზე მუშაო ჩვენი აკადემია, თქვენი დარბაზი, სამეცნიერო სახელმწიფო აკადემია და ჩვენ როგორმე უნდა შევძლოთ, რომ აი ეს აკადემიები გავერთიანდეთ და გონებრივი ბრძოლა დავიწყოთ. Ზარბაზნები და ატომებით ომი კი არ უნდა დავიწყოთ. Აი გონებრივი ბრძოლა, გონიერება და ზნეობრიობა. Რა თქმა უნდა, ჩვენი მსჯელობა იქნება პრინციპული, მაგრამ არა დამღუპელი. Მოდი, მე მინდა ჩემ საზოგადოებას, თქვენს მაყურებელს, ასე რომ უყვარხართ, რამდენი შეკითხვები შემოდის თქვენს ყოველ გამოსვლაზე და გვიხარია, როდესაც თქვენ გამოდიხართ, და მე მინდა საქართველოს მოსახლეობა, ჩვენ ქართველ ერთს მიმართოთ, რომ ჩვენში დევს ისეთი საიდუმლო ძალა, რომელიც ღმერთის მიერ არის მოცემული და შემთხვევით არ არის, რომ საქართველო იწოდება დევიმისი ღვთისმშობლის წირხვეთ ქვეყნად. Da, ამაზე უამრავი მაგალითების ჩამოთვლა შეგვიძლია, მაგრამ მე მინდა ახლა მივმართო საზოგადოებას, მთელ საქართველოს მეცნიერებას, რომ ის ფარული შესაძლებლობები, რომელიც არსებობს ჩვენში და განსაკუთრებით თქვენში, და აი ეს იგნორირება ხდება ასეთი შესაძლებლობების. მოდი ჩვენ გავარღვიოთ ეს ჯებირი, ანუ ბეტონი გავგლიჯოთ და ჩვენი ქართული შესაძლებლობა ვაჩუქოთ მსოფლიოდ. მაშინ აზრი ექნება საქართველოს ისა კანდიდატად მიღებას, იმიტომ რომ ჩვენ არა მორჩილი შევართ იქ, არამედ ჩვენს ღირებულებას დავდებთ და ამწონით, რა ჯობია უზნეობა თუ უზნეობა, სიკეთე თუ ბედნიერება, ომი თუ მშვიდობა, და აქედან გამომდინარე ჩვენ ჩვენი ღირებულებებით უნდა მივიდეთ, ვისთანაც არ უნდა იყოს. ეს იქნება ჩინეთი, რუსეთი, ევროპა, ამერიკა თუ ისა აფრიკა, ამას ჩვენთვის არსებითი მნიშვნელობა, ჩვენ კი არ უპირისპირდებით ვინმეს. ჩვენი ეროვნული მეობა. ჩვენი მენო ეროვნული მეობით უნდა შევიტანოთ წვლილი მსოფლიო ცივილიზაციის გადარჩენაში.
Didi martoba. Ai esari chemi mimartva, chemi khalkhisadvi da tken dami mkhardaja. Es politika, rats amjemat sakartveloshi khteba, es ari soret akhali soplios tsesrigis problema. Da, mier shemotanili. Magram ჩვენ როგორც ქალბატონმა დენიზამ წინა გადაცემაში ილაპარაკა, ეს იდეოლოგია, ანუ ლიბერალური იდეოლოგია, იდეოლოგიის შედეგია ეს. ჩვენ არათუ ჩვენ შეიძლება ითქვას, აი ეროვნულ გათქვეფაში გაგვრიეს, არამედ თვითონ ევროპა გაითქვეფა. Imdeni ტოლვილები, იმდენი მაშინ როდესაც შესაძლებელი იყო, რომ თვითეული ერთ თავისი ტერიტორიაზე, თავისი ბუნებრივი სიმდიდრების სწორად ათვისების შემთხვევაში, არსად გასაქცევი არა კულტურული ურთიერთობა, ტურიზმი თუ სხვა, კი ბატონო, მაგრამ ის რომ ქართველი ერი აყაროს და სხვა ერი ჩასართეს, ეს ჩვენთვის მიუღებელია. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვინმეს ომს გამოუცხადეთ, მაგრამ ჩვენ ვიცით ომის მეორე მეთოდი, გონივრული ომის მეთოდი და ეს ამაზე ჩვენ მუშაობდა საბედნიეროდ ჩვენი აკადემია, საქართველოს კოლხეთის ფაზისის აკადემია მუშაობს ამაზე. შექმნილია ანალიტიკური ჯგუფი, პროგრამა შემუშავებული გვაქვს და აგერ ჩვენ დიდი ხანია ერთად თანამშრომლობთ და ამ პრობლემებზე აუცილებლად ეს ეროვნული პრობლემა ამას საფუძვლად უდევს. ასეთი არევა, ანუ აჯამსანდალის კეთება, ანუ თვით გონება არეულს პოლიტიკას შეუძლია. Da, ჩვენ გონება არეული პოლიტიკოსები არ ვართ, არც უნდა იყოთ და ამდენად ყველაფერს მოევლება. Tu ჩვენ ქართველი ერი გამთლიანდებით, ერთი მეორეს დაუჭერთ ხარს და მშვიდობიანად ყველა შეიძლება ბილეთი უყიდო და თვითონ თავის იმაში გამომგზავრო, თანაც ისეთი ცოდნით, რომ თავისი ქვეყნის სიმდიდრეთ იჩინოს ბატონო თავი. იცოცხლეთ, გაიხარეთ. შემნება მომეცით ორიოდე სიტყვა ბატონი რამაზეს. Ბატონი რამაზე გახლავთ, რამაზ ბეჟაშვილი გახლავთ, საქველმოქმედო საზოგადოების ერის შვილების დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. Და აგრეთვე ძალიან გატაცებული მამულიშვილი, უნდა გითხრათ, და დაინტერესებული ისეთი სოფხედელობით, რომელიც შეიძლება ყველას არაინტერესებდეს, ანუ ის მაგალითად ჩემი პოზიციებით და წერილებით იმდენად დაინტერესებულია, რომ ჩემი გამოხმაურება, ბოლო გამოხმაურება პუტინის მიმართვაზე მსოფლიოს ქვეყნებისადმი მან შეაფასა, უნდა გითხრათ, უკვე ძალიან გულიანად. Da, da, interesa ro, unda rom soplio micodes es cerili, ჯერ არ დაბეჭდილა, მაგრამ რამაზე ამაზე მუშაობს. Da, გარდა მაგისა, ის ისეთი ორგანიზაციის, საქველმოქმედო ორგანიზაციის ხელმძღვანელია, რომ მისი კეთილშობილება, მისი კაცმოყვარეობა და საქართველოს სიყვარული, უნდა გითხრათ, აი ძალიან საშურია და ნედ ღმერთმა ყველა ასეთი მოსიყვარულე თავისი ქვეყნისა გვიმყოფოს. ძალიან მინდა რომ მოგესალმებით, ყველა დიდი მადლობა მოწვევისათვის, ბატონო ქეთევან, დიდი მადლობა თქვენ რო გადაცემაში მომიწვია და მე მინდა გავაცხადო ის, რომ უბრალოდ აი ასეთი პოზიცია მე, სადაც აი აქ რო ვაფიქსირებ, რომ საზოგადოების პოზიცია იყოს ასეთი, მე ვერსად ვერ ვისვენ ასეთ პოზიციას და ვიცი, რომ ყველაზე საღადმოაზროვნე აზრი იბადება აქ, რა და უბრალოდ მე მინდა, რომ საზოგადოებას მიმართო, რომ ვიურთიერთობოთ ამ ხალხთან და ჩვენთან და ვიმეგობროთ, ასე რომ ვთქვა, და ყველაფერ კარგ და კარგ აზრს მოვისმენთ აქ და ვუყოთ ყველა წინ გადადგმული ნაბიჯი დაგხვდება წინ და რავი, მეთვა გაგვიმარჯოს და უბრალოდ მაგას ვიტყვი რა, უბრალოდ დიდი მადლობა კიდევ და კიდევ. ბატონი არჩილ თოდუა, გახლავთ
ce-mi smir da putne boli modraobis, mesis mahulis, eris upleba da hirsebis, erterti regionis, acarista, guris, hemzvaneli, asa utkata, im mușaobis, gateva, romelis, ce-mi cucirdeba. Im adamianebis mozidvisatvis da ganatlebisatvis romlebis shezleben chven problemebshi chagrmavebas da tanamoazreobas ai es aks mas davalebuli da unda getkhrat rom titon ari gansakutrebuli pirovneba esegi im urtules politikur da intelektualur labirintepsi gadis da ძალიან კარგად იგებს ყველა სირთულეს იმდენად კარგად რომ აი გაოცებული ვარ ხოლმე ხშირად და ბატონმა არჩილმა ჯერ ერთი გამიცნო ჩემი წერილით რომელიც 140 გვერდიანი ნაშრომით რომელიც მე 2014-15 წლებში გამოვაქვეყნე საერთო გაზეთში. Ეს იყო ინფორმაციული ომი საქართველოს ისტორიული სამეფო ტახტის ხელში ჩასაგდებად. Და ის ჩამოვიდა ჩოხატაურიდან და გამეცნო ასე ვთქვათ პირადად და ჩვენ დავმეგობრდით. Არჩილი არის ნამდვილი ქართველი, ესე იგი ნამდვილი მამულიშვილი. Da, ara marto namdili patrioti. Ititra, ai es patriotismi sigrme, ai es eris girebulebis codna, ai es erovnuli taumoqvareoba, romelis mas aks, uke sheileba deficitia. Erovnuli taumoqvareoba dges uke deficitia. Ai batoni Arčilis azri qovelcis mainteresebs da vtkhov rom გამოხატოს რამდენად გაიზიარა ჩემი ახალი პოზიცია. Დიდი მადლობა. Კომენტარს საქართველოსი ბატონი გიორგი გურიელი წერს, საქართველოსი მრავალი წელი მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინაზე უარესი ომი, გასაიდუმლოებული საწამლავებით და სხვა მეთოდებით ომი. Ამ ომის შესახებ არავინ არ საუბრობს. Მაბადიეთ ცოტა ხანი ის დრო გამოვიყენე დიახისმეთ ბატონო არჩილ. Დიდი მადლობა ყველა საღამომშვიდობისა. Dit mădlobaz gîhtit, ce mă zvârfasul adamianebu, pekativelebu, kalbatunul ketevan, baton Zakarias, da pelas, baton Georgis, kalbatun Denizas, baton Morisons, baton Aramas, pelas mădlobaz gîhtit. Ro, eseti saubari, saubari kiara, esaris gulistkma, esaris čveni solidan, gulidan amohebuli, čveni srapva, tu rachteba, dves sakarteloși. Ari saseti gamutkma. Vigața sa mama David Rebodau, da mami nacional sa pizul obdau, aia se dreșivă, dreș cuen, cuen David Rebia, cuen i samșoblo, David Rebia, cuen vina vart, saidan movdivart, visi șvile bivart, da saubrobt, euro kaușirze. Absolut, da, ce am tu zgauge baria, romel euro kaușirze saubrobt, me anda unda vi saubro, romel ma saierto darvici rari euro kaușiri, me vicodi rai ko sapte da kaușiri. Ram marți uchebi gamoviare, sapte da kavshiri da nisic vici, da ar mai interesez euro kavshiri. Me mai interesez ce mi samșoblus bedi. Kartveli khalkhis bedi, da ce mi bedi, da ce mi ujahis bedi, da quella kartvelis bedi. Is rats kalbatonma Deniza mi saubra dges, eterši, es aris subta akademiuri saubari, da im problemeptan sheheba, ra problemebits dges, čvenscin, čvenstvalcin. Ჩვენ საი ყველა ქუჩაში რო დავდივარ, ხედავ გაუბედურებულ ქართველებს, ხედავ გაუბედურებულ ხალხს. Ტრანსპორტს ელოდებიან, შემდეგ ამ ტრანსპორტში წყლეტვა, ბავშვები, როგორ გაჭირები დადიან და ჩვენი ხელისუფალი როგორ ჯიგრულად, როგორ კარგად, ჯიპებით, ასე შემდეგ გულაობენ და ჩვენ კი აი ესე გასაცოდავებულები ტაშუკრავთ მათ და ვიღაცებს ეს ყველაფერი მოსწონს. Არა ბატონებო, არა ჩემოკარგებო. Საქართველო არის სხვა განზომილება, ქართველი ხალხი არის სხვა განზომილება, ეს სულ სხვა თემა არის. Ჩვენ, როგორც ბატონი მიხაკო წერეთელი იტყოდა, ჩვენ ვართ უგენიალურესი ერი, მსგავსი ერი, საერთოდ ძალიან ცოტანი არის. ძველი ერებზე მაქვს ლაპარაკი. Აი ესეთი ერი ვართ ჩვენ. Ამიტომ ჩვენ, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ძველი ერი ვართო,
ვიღაცები იტყვიან, აბა მომიტანეთ დღეს მაგალითები. უამრავი მაგალითების მოტანა შეიძლება. Მაგრამ სამწუხაროდ და საუბედუროდ, ჩვენი ისტორია არის გაყალბებული. გაყალბებული არის ისტორია, ნამდვილ ისტორიას ვერსად ვერ წაიკითხავ, აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ძალიან უხერხულ ვითარებაში ვიმყოფები ჩვენ ქართველი ხალხი და ჩვენი სამშობლო. დღეს ფაქტიურად ბატონებო, სადღა ამოიკითხა და აი ყოველთვის ვეკითხები, როდესაც ჩემი მეგობრები ქართველები და ასე შემდეგ, თუ გინდა არ ვიყოთ ქართველი, ვსაუბრობ. ვინა ვარ ჩვენ, სად ვიწერია ეროვნება? ეროვნება ჩვენ არა გვაქვს. ამოგვიღეს გრაფიდან ეროვნება. შემდეგ სამშობლო ჩვენი, ასე ვთქვათ, სად მიექანება, არავინ არ ვიცით. Da, ისმება კითხვა საერთოდ რას ვაკეთებთ? ამიტომ ევროკავშირზე საუბარი და ვინც ევროკავშირზე საუბრობს, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ბატონ ურბანეს პოზიცია და მეც ვემხრობი მას, მაგრამ უპირველესად მე მაინტერესებს ჩემი სამშობლოს ბედი, რა იქნება ხვალ. ამიტომ მოგიწოდებთ ქართველო ხალხო, ქართველებო, გამოფხიზლდეთ. Aranairi, ჩვენ ევროკავშირში იმიტომ შეგვიყვანეს, რომ იქ ჩაკლან ქართული ხალხი, იქ ჩაკლან ქართული სული და სწორედ უკრაინას, სწორედ რუსეთს, სწორედ ისრაელში იმიტომ ხდება ეს ომები, რომ ისინი ებრძვიან არა ქართველ, რა თქმა უნდა, ქართველ ხალხს და უპირველესად ისინი ებრძვიან ჩვენს მაცხოვარს, იესო ქრისტეს, რომელმაც სულ სხვა ახალი იდეოლოგია შემოიტანა კაცობრიობის ისტორიაში, სამყაროს სისქვეშეთში, იმიტომ რომ მან ბრძანა კაცთა სიყვარული, მან ბრძანა კაცთა ერთიანობა. ამიტომ იესო ქრისტეს საქართველოში, იესო ქრისტეს სარწმუნოება გაათანაბრეს სხვა სარწმუნოებებთან ერთად. ამიტომ ესეც დიდი ცოდვა, ჩვენ ყველაფერი ასე ვთქვათ გადავყლაპეთ ეს, რაც რისი გადაყლაპოს და რისი უარყოფა არ უნდა გაგვეკეთებინა, არ უნდა გადაგვეყლაპა. ამიტომ დადგა დრო, გამოფხიზლდეთ და ხვალინდელი დღე როცა გათენდება, ვიფიქროთ იმისათვის, რომ როგორ გავერთიანდეთ და ქართველმა ხალხმა, ქართველი ხალხის საშუალებით მსოფლიო კაცობრიობას უნდა ემცნოს, თუ რას აკეთებს მსოფლიო კაცობრიობა, რომ ეს არის ყველაფერი სატყუ არა, რასაც ქადაგებს ეს მსოფლიო სიონისტურ მასონური მოძრაობა და სინამდვილეში ქართველი ხალხის ბაგით, ქართველი ხალხის ენით და საუბრით ჩვენ მსოფლიოს უნდა უთხრათ, თუ რაშია საქმე და მივაწოდოთ მას ეს ყველაფერი. ეს იოანე ზოსიმეს უწერია ჩემო ბატონებო თავის დროზე, ამიტომ ყველაფერი არის გაცხადებული, ყველაფერი არის ასე ვთქვათ დაწერილი, მთავარი არის დღეს ჩვენ ეს ვიმეორებ, გამოვიტანოთ გარეთ და უთხრათ, რომ დამთავრდა. სად არის საქართველოს კანონიერი ხელისუფლების უზენაესი საბჭო? სად არის? რატო არ აკეთებს განცხადებას? 2024 წელში არჩევნები, ბატონებო, არ უნდა მოხდეს. არჩევნები უნდა დანიშნოს ქართველმა ხალხმა, ქართველმა ერბა. თუ არა და ჩვენ გამოვაცხადებთ ეროვნულ დაუმორჩილებლობას, ეს იქნება ეროვნული დაუმორჩილებლობა. ჩვენ არ დავემორჩილებით არანაირ ევროპის კავშირებს და არანაირ საბჭოთა კავშირებს, არანაირ რუსეთს. რუსეთის თემა კიდე სხვა გასარჩევია. ეს ძალიან ძლიერი ისეთი თემა არის, მაგრამ მე ვიმეორებ, რუსეთს თუ უყვარს საქართველო, ისე არ უნდა გაუკეთოს, როდესაც გაუკეთა, რომ გენერლებმა რაღაცა მოიწვია, შეკრება და უნდოდათ ქართველების ჩახოცვა ზოგადად და საერთოდ. ამიტომ ვიმეორებ, რომ დადგა დრო გამოფხიზლების და ჩვენი, ვიმეორებ, ქართველების ბაგით, ქართველების ენით უნდა გაცხადდეს მსოფლიოში, არამარტო საქართველოში, რა თქმა უნდა უპირველესად და პირველ რიგში საქართველოში, შემდეგ კი მთელს მსოფლიოში. დიდი მადლობა, გილოცავთ, როგორც წამყვანმა ბრძანა, ჩვენ ქრისტიანები ვართ, ბატონმა ზვიად გამსახურდია, გააუქმა ყველა არაქრისტიანული დღესასწაულები და დააწესა ქრისტიანული დღესასწაულები. გილოცავთ ბარბაროსას, გილოცავთ ნიკოლოზობას და მოდის 22 დეკემბერი, როდესაც საქართველოში დაამხეს კანონიერი ხელისუფლება და გააძევეს და უთხრეს ოდიში გამოთქმისათვის დავაიო წადით აქედანო. აი, გილოცავთ დამდეგ შობას 7 და დამდეგ ახალ წელს 14 პირველ იანვარს. გისურვებთ ყოველი ეს იკეთეს, ჩემო ქართველო ხალხო, ჩემო სისხლო, ჩემო ჯიშო, აბა თქვენიცით და იმ ბავშვებს, რომლებიც დახოცეს, 7000 ბავშვი არის დახოცილი მსოფლიოში, მე ყველა სამძიმარს უცხადებ და წარეც რემლებით ვტირი მათ. მადლობა ყურადღებისათვის და მაპატიე. ბატონო არჩილ, ურბანის მხარდაჭერა, როგორც გაბედული კაცის, რომელმაც მშვიდობას დაუჭირა მხარი, ჩვენ უნდა შევეხოთ თუ უნდა გულგრილად აუაროთ გვერდი? არანაირი გულგრილობა,
Tauciro, tauciile blat care, mese au niște. Ucerim, harsucer, da, uertite, mis gamoslas, patoni prezidentis, da, venațoale, macas, velațoale, mis vașcațobas. Gai care. Mis vașcațobas, venațoale. Calvate în Deniza, tu și ai zlebavit, uirom, aiahla, batoni arcili, ac brzandeba, arcil todua, magure beșeva, se ne gahudat mașini de litele radio comitetis, jurnalistii dați amcani, restrom, romasat sa zmaupuia, da, sored, dres, aiahla, am din imețuci, da, itzleba, ერთი წლის წინანდელი, თუ ორი წლის წინანდელი აღარ მახსოვს, ბატონი არჩილის გადაცემა ქალბატონ დენიზასთან დღეს არის და შეგიძლია გადართოთ ტელეკომპანია ბეკატივის არხზე და უყუროთ მას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. პირობას ვაძლევ ეკატეველებს და ქართველ ხალხს. ნუ და რეკვარგი და რა მეთქვა. ჩავწერ კიდევ ისეთ გადაცემას, სადაც ფარდას ავხდით ყველა დაფარულს. Raz cartelii halchis da sa cartelos sinașiari gaketebule. Rom, man განაგრძოს არჩილ თოდუას შემდეგ ყველა თითოეულმა მაყურებელმა თავისი პოზიცია და გვამცნოს რამდენად გვიჭერენ მხარს. უჭერენ თუ არა მხარს ურბანის პოზიციას, რომ შეწყდეს ომი იმაში უკრაინასა და რუსეთს შორის. ჩვენ ასე ვხსნით მის პოზიციას და იმ წინააღმდეგობას, რომელიც მან საქვეყნოდ აღიარა და წინააღმდეგობა გაუწია მას თვითონ ამ ევროკავშირს, რომ მან კიდევ ერთხელ გადაუგზანოს მილიარდები იარაღის შესაძენად უკრაინას. დამთავრდეს უნდა ეს ომები და მშვიდობიანი გზით და გონებისა და განცდის გზით, სიყვარულის გზით, კაცმოყვარეობის გზით განაგრძოს კაცობრიობამ ნამდვილი მოდელის პოვნა, კაცობრიობის ცხოვრების ერთიანი, სამართლებრივი და ჰუმანური ცხოვრების მოდელის მოძიება. შეგვეხმიანოს და გააგრძელოს თვითონ საზოგადოებამ, თქვენთან ერთად, თქვენთან ერთად.